ჩვენ ვართ ქუთაისში პარლამენტის შენობის წინ, რომელმაც ფუნქცია დაკარგა 2012 წელს, როდესაც მთავრობაში მოვიდა რუსული ოცნება. ჩვენ პირდებით ქუთაისელ მოსახლეობას, ეს არის ჩვენი პოლიტიკური პარტიის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის დაპირება, რომ ქალაქი დაიბრუნებს საპარლამენტო სტატუსს და პოლიტიკურ სტატუსს. შესაბამისად, ქუთაისს დაუბრუნდება პარლამენტი და ყველა ის დაწესებულება, რომელიც 2012 წლამდე ფუნქციონირებდა ამ მშენებლობის პროცესი იყო დაწყებული ქუთაისში. ქუთაისი აუცილებლად იქნება საპარლამენტო სტატუსის ქალაქი, პოლიტიკური და ადმინისტრაციული ცენტრი საქართველოს. ჩემს უკან თქვენ ხედავთ პარლამენტის შენობას, განადგურებული პარლამენტის შენობას და მის მიმდებარე ტერიტორიას. ქართული ოცნება 2012 წლიდან დღემდე პროექტს ქუთაისის როგორც საპარლამენტო დედაქალაქს კლავს. ჩვენი პარტია ახალი შედვა საარჩევნო ნომრის 4-ის არის ის, რომ ქუთაისში აუცილებლად უნდა დაბრუნდეს პარლამენტი, პარლამენტი უნდა დაბრუნდეს როგორც ფუნქციური პარლამენტი. Ძალიან დიდი პრობლემაა, როდესაც მიტოვებულია აი ასეთი ინფრასტრუქტურა, თქვენ ახედავთ პარლამენტის შენობას, თავრობის აქტის შენობას და ასე შემდეგ. Დღეს მიმდინარეობს ძალიან დიდი დისპუტი ამ საკითხთან დაკავშირებით. Პარტიები პირდებიან ქუთაისის მოსახლეობას, რომ აუცილებლად დააბრუნებენ პარლამენტს. Აქვე მინდა ხაზგასმით განვაცხადო, პარტია გახარია საქართველოსთვის ხარს უჭერს ქუთაისში პარლამენტის გადმოტანას, მაგრამ გამომდინარე საკითხის სენსიტიურობიდან აუცილებელია პლებისციტის ჩატარება. Დაე ხალხმა გადაწყვიტოს, ის იქნება პარლამენტი ქუთაისში თუ არა.